ხუთი შეკითხვა ქართული ოსნების ქუთაისის დელეგატს ზაზა ლომინაძეს ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლის აზრი აინტერესებს შემდეგ კითხვებზე. როდის ჰქონდა ქუთაისის განვითარების მომავალი, მაშინ როდესაც პარლამენტი ქუთაისში იყო თუ ახლა, როდესაც ქუთაისმა საპარლამენტო ქალაქის სტატუსი დაკარგა. კითხვებს შორისა გელათის საკითხიც ასევე ოპონენტებს აინტერესებთ, რატომ მცირდება ოცნების ხელისუფლების პირობებში რეკორდულად ქუთაისში მოსახლეობის რაოდენობა. ვაინტერესებს 12 წელია რატომ არის მიტოვებული და დასჯილი ქუთაისი. ვაინტერესებს რა დააშავა ქუთაისმა იმის ფასი, რა ფასსაც იხდის, რომ მოსახლეობა განახევრდა 12 წლის მანძილზე, მოსახლეობა მუდმივად იკლებს და ნომერ მეორე ქალაქი მოსახლეობით გახდა ნომერ მეოთხე ქალაქი. რა დააშავა ქუთაისმა, რომ ქუთაისის აეროპორტი, რომელიც უნდა გაფართოვებულიყო, დამატებოდა სატვირთო ტერმინალი, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონასთან ერთად ნაყოფლიყო ინვესტიციების და ტურიზმის შემომყვანი, გახდა ემიგრაციის წყარო. მინდა ქუთაისის ოცნების დელეგატს ზაზა ლომინაძეს ვკითხო, რას ეუბნება ამორჩეველს, ის უნდა მიცეს ქუთაისელებმა ხმა მიხეილ სააკაშვილის და წინა ხელისუფლების დროს ქუთაისში გადმოტანილ პარლამენტს, რომელსაც თავადაც უკრავდა ტაშთუ, ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების დროს თბილისში დაბრუნებულ და მიტოვებულ ქუთაისს და პარლამენტს. ის უნდა მიცეს ქუთაისელებმა ხმა მიხეილ სააკაშვილის დროს და წინა ხელისუფლების დროს აღდგენილ ბაგრატის ტაძართუ, ბიძინა ივანიშვილის დროს და ქართული ოცნების დროს დანგრეულ და განადგურებულ გელათს.